რამდენი ნულით ბოლოვდება ნამრავლი და მოცემულია 66-დან 89-ის ჩათვლით ერთმანეთის მომდევნო ნატურალური რიცხვების ნამრავლი. ცხადია, ნამრავლში ნულით ბოლოვდება ხუთიანისა და ნებისმიერი ლუწი რიცხვის ნამრავლი. მაგალითად 2-ის, ესე იგი ხუთიანისა და ორიანის ნამრავლი. ესე იგი ჩვენი მიზანია მოცემული რიცხვებიდან გამოვყოთ ხუთიანისა და ორიანის წყვილები. ნუ ორიანის გამოყოფა შეგვიძლია ნებისმიერი ლუწი რიცხვიდან და აქ ასეთი ბევრია 66, 68, 70 და ასე შემდეგ. მოდით აქცენტი გავაკეთოთ, რამდენი ხუთიანის გამოყოფა შეგვიძლია ჩამოთვლილი რიცხვებიდან. ცხადია, ხუთიანის გამოყოფას შევძლებთ ისეთი რიცხვებიდან, რომლებიც უნაშთოდ იყოფიან ხუთზე და ასეთებია ხუთით ან ნულით დაბოლოებული რიცხვები. ჩამოვწეროთ ეს რიცხვები. ესენია 70, 75, 80 და 85. და ვნახოთ თითოეულიდან რამდენ ხუთიანს გამოვყოფთ. 70 არის 5 ჯერ 14-ის ტოლი. 75 არის 5 ჯერ 15, 80 არის 5 ჯერ 16 და 85 არის 5 ჯერ 17. ნუ პირველი ნამრავლიდან ერთი ხუთიანი გვაქვს, მეორე ნამრავლიდან გვაქვს ორი ხუთიანი, იმიტომ რომ თვითონ 15 შეიცავს ხუთს. ამიტომ აქ ორი ხუთიანი გვაქვს. 80-ში ერთი ხუთიანი გვაქვს, 85-შიც ერთი ხუთიანი გვაქვს. ესე იგი, სულ შევძელით გამოგვეყო ხუთი ხუთიანი. ამ ხუთ ხუთიანს თავისუფლად გავუწყვილებთ ხუთ ორიანს და ესე იგი ეს ნამრავლი ბოლოვდება ხუთი ნულით. ამიტომ ამ ამოცანის პასუხი არის ა5.